ვისთვის არის რისკი, ვისთვის შესაძლებლობა. ამერიკული კომპანიების აქციებს ბევრი აღიქოს თქვა რისკიანია. ჩემთვის მაგალითად არ არის რისკიანი. თუ გესმის რას აკეთებ, ნაკლებ რისკიანია. ახლა ობლიგაციებთან ამერიკის მთავრობის ობლიგაციებთან შედარებით, რომელსაც 10 წლიან ობლიგაციებს აქვთ 2.5 კუპონი დაახლოებით ელდი რა მომგებიანობა არის წლიური პროცენტი, ასე დავარქოთ 2.5. ესაც რისკია ჩემთვის, იმიტომ რომ ინფლაცია არის დაახლოებით ამაზე მეტი ალბათ. ამიტომ რეალურ მოგებას ვერ იღებ. ევროპულ ობლიგაციებზე აღარ მაქვს საუბარი, რადგან 0.7, 0.5, ასეთი ელდი აქვს, რაც ფაქტიურად ინფლაციასაც ვერ აფარავს, ან ნეგატიური ეს არის მოგება. ეხლა რომ მივყავეთ ამერიკული კომპანიების აქციებს, აქვთ პრემიუმი, ესე ინვესტორები აღიქვამენ, რომ პრემიუმი არის დამატებული, რადგან აქციები არის შედარებით რისკიანი ვიდრე ობლიგაციები. ეხლა რისკიანი ობლიგაციების რეინვესტირება რო უნდა მოახდინო და საპროცენტო განაკვეთები ობლიგაციებზე, ანუ ელდი რო 2.5-ის ნაცვლად 2 იქნება, ან წესით უნდა იყოს 4 საშუალო დაახლოებით 4.5, ხო? და არის ამ დროს 2.5 და ამ ფულს რეალურ მოგებას ამ ფულით ვერ იღებ, ესაც რისკია. ანუ რაც ეხება კომპანიის აქციებს, მათ აქვთ პრემიუმი დაახლოებით 5% ობლიგაციების თავზე. ბევრისთვის ეს არის რისკი, გრძელვადიან პერსპექტივაში ეს მაგალითად ჩემთვის რისკი არ არის, რადგან თუ იცი რას აკეთებ, ეს ფაქტიურად რისკებს ძალიან დაბლა ამცირებს. სამაგეროდ მომგებიანობა ბევრად მეტი ვიდრე რისკი ობლიგაციებში ურისკოთ ითვლება, მაგრამ რეალურ მოგებას ვერ ნახულობ. აქციებში საშუალოდ ჩვენი მოლოდინი საინვესტიციო კაპიტალში დაახლოებით 20%-ია. რისკი ბევრად დაბალია ვიდრე 8%, თვლი უფრო დაბალია ჩვენი რისკი. და ვფიქრობ, რომ დაახლოებით ძალიან გრძელვადიან პერსპექტივაში ობლიგაციების რისკთან გადანაბრებული, ახლა ბევრი შეიძლება არ დამეთანხმოს, ვერანაირ შეიძლება არის ჩემთვის. რეალურად რა არის ეს პრემიუმი, equity პრემიუმი, რაც ემატება ობლიგაციების რისკებს თავზე, ეს არის ადამიანების მიერ შიში გამოსახული პრემიუმი, შიში ამ სიტუაციაში შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, როგორც უყურადღებობა, არცოდნა, უგულელყოფა იმ თემების, რაც კომპანიის მახასიათებლებს გააჩნია, მახასიათებლებია კომპანიის, ანუ კომპანიის შესწავლა არ ხდება გრძელვადიანების. შეიძლება თქვათ, რომ ზუსტად ვერავინ ვერ გეთანხმებით, მაგრამ როდესაც რაღაც დონეზე აკეთებ დივერსიფიცირებას, რისკები არის ბევრად დაბალი გრძელვადიან პერიოდში. ბევრად უკეთეს შედეგს იღებ, თუ სწორად ვიდრე მაგალითად ობლიგაციები, იმაზე უკეთეს შედეგს იღებ ვიდრე Standard 500-ის ინდექსი. ანუ გრძელვადიან პერსპექტივაში ეს არ არის მაღალი რისკი, თუ კარგად გვაქვს გაანალიზებული. ვოლატილობა არ არის ჩვენთვის რისკი, რადგან მე არ ვარ ტრეიდერი და გრძელვადიან პერსპექტივაში ჩემთვის ვოლატილობა არის თითქმის არ არსებობს როგორც რისკი, ეს ამას არ აღვევ. რისკი არის თუ კომპანიის ბიზნეს მოდელის პრობლემა შეექმნა, ან კომპანიას სხვა პრობლემები შეექმნა, რითიც ვეღარ მოხდა ამთავრეს. ეს ძალიან დაბალი რისკია თითქმის იმ კომპანიების აქციებს, რასაც ვყიდულობ, თითქმის უდაბლესი რისკია. ბევრმა შეიძლება თქვას, რომ რამოდენიმე წელში შესაძლოა ეს კომპანიები, ამერიკული კომპანიებს პრობლემა გავიგე, ამერიკული კომპანიებს სიტყვაზე მაგის ალბათობა არის ძალიან დაბალი, შეხედეთ 2008-ს, მაინც ჩვეულებრივ გაგრძელდა ეს პროცესი რა და დინამიურია, მაგრამ მოდით ერთ რაღაცას გეტყვით. თუ ამერიკულ კომპანიებს როდესმე შეექმნა პრობლემა, ისინი ვერც ობლიგაციებზე ვერ გადაიხდიან იმას, ანუ ესე ნუ წარმოიდგინეთ ობლიგაციებზე გადაიხდიან ყველაფერს და ყველა კომპანიას თვითონ გაკოტრდება ან პრობლემების შემთხვევაში ობლიგაციებსაც
კი გასაგებია რომ თავიდან უნდა გადაიხადონ ჯერ ობლიგაციების ვალდებულება და შემდეგ, მაგრამ გეტყვით, თუ ესეთი კრიზისი და პრობლემა შეიქმნა, როდესმე რაც არ მჯერა და აქამდე ისტორიაში არ ყოფილა, ხო, ესეთი საშინელი 33 წელში იყო, მაგრამ მაინც მოახერხეს, თუ ესეთი მოხდა, მაშინ თქვენ, როდესაც ობლიგაციების სახით დაგიბრუნებს კომპანია ვალიუტას, ისიც იმასაც მაგარი გაუფასურება ელოს და ფაქტიურად ის ღირებულება, რაც თქვენ გონიათ, რომ გექნებათ, აღარ გექნებათ. ანუ ესე არ არის ამერიკული კომპანიების აქციებს პრობლემები შეექმნონ და სხვა ობლიგაციები იქნებიან ძალიან დაარხეინებული, ესე არ ხდება. იმიტომ ამერიკული კომპანიების აქციები ძალიან გრძელვადიან პერსპექტივაში ფიქრობ, რომ დაახლოებით იგივე რისკიანობით სარგებლობს, რაც ამერიკული ობლიგაციები პრემიუმისთვის დიდი მადლობა, რადგან ეს შემოსავლის დამატებით წყაროს გაძლევ ძალიან დაბალი რისკების ფასად ამერიკული ობლიგაციები შეიძლება თქოს ურისკო, აბა რატო ამბობ რისკიანები, მაგრამ კი რაღაც დონეზე შეიძლება იყოს ძალიან მცირე რისკი, მაგრამ ძალიან გრძელვადიან პერსპექტივაში ეს რისკები თითქმის უნიშნელოა, ასე ვთქვათ, ძალიან დაბალია. თუ სწორი სტრატეგია გაქვს შერჩეული, იცი რას აკეთებ. ამიტომ თან ესე არ ხდება ამერიკული კომპანიების აქციები გაკოტრდა, ეგრე სად არის ესე უკოტრდებოდნენ, ეს ძალიან კარგი კომპანიების გაკოტრება, აი უიშვიათესი და თითქმის აი ძალიან აი General Electric-ი ახლა რო პრობლემები აქვს, აი რანაირი კატასტროფა არ გააკეთეს მაგითმა ხელმძღვანელობამ, ადრინდელმა მენეჯმენტმა შეტენეს ამ კომპანიაში რაც რამე აყიდინეს რა, ანუ სხვადასხვა მიმართულებები კონგლომერატად გადაიქცა, რაღაც უმოძრაო კატასტროფა, არამონგობიანი ბიზნესები იყიდა, რაც ღირებულება არ იყო, უბრალოდ მენეჯერებმა ალბათ მენეჯერიალიზმის პრობლემები ჰქონდა და ბონუსები აიღეს, საერთოდ ეს ჩვეულებრივ მენეჯერებს ეხერხებათ, როდესაც ბერავენ ამ თავის პორტფელს თლიან კომპანიას, სხვადასხვა კომპანია, იმას არ ფიქრობენ გრძელვადიანი ღირებულება რა იქნება იქ. და ამ კომპანიასაც კი არ აქვს, ანუ ესეც ვერ გავკოტრდეს, ესე არ ხდება გაკოტრდეს. ჯერ აი ყველაზე ცუდ მდგომარეობაში რომ კომპანია შეექმნეს ბიზნეს მოდელის პრობლემები და უკვე რაღაცა სულს გაფავდეს, სხვა კომპანიები ყიდულობენ, აი უფრო ხშირად. და ჩვენ რა კომპანიების აქციებსაც ვარჩევთ, ესენი არიან ძალიან გრძელვადიანი წარმატებული ბიზნესები, რომლებიც ჩვენთან ერთად იქნებიან მომავალი 10 წლეულის განმავლობაში, მინიმუმ 1 წლეული. ხო, ახლა შეიძლება 100 წელზე ვერავინ ვერ დადოს თავი და ეს სასაცილოც იქნება 100 წელზე არავინ არ იცის რა მოხდება, დარც გვაინტერესებს ახლა ამ წუთას. ჩვენ უფრო გვაინტერესებს მომავალი 10, 20, 30, 40 წელი დაახლოებით ეს ბიზნესები რა მდგომარეობაში. ანუ რისკიანობას ისე ამერიკული კომპანიების ვაიმედეს თუ არ იცი რას ყიდულობ და ყიდულობ რაღაც კატასტროფას, ზოგიერთი ინდუსტრიები არის, რომელიც აი ბუნებრივი რესურსების კატასტროფა ბიზნესებია უმეტესობა, ბიოტექნოლოგიური, რომელიც აი რაღაც არის რამოდენიმე, თუ არ იცი და მიდიხარ და იმის გამოყიდულობ, რომ იყიდე და გაგიმართლებს და ავარდება უცეფასი, ეს არის ძალიან არასერიოზული და მე არ გიჩვენთ ამის გაკეთება. სადგან ერთხელ გაგიმართლებთ, ესე მუდმივად ვერ გაგიმართლებთ და იმ თანხას, რასაც გამართლებებში გაქვს დაგროვილი, უცად შეიძლება უწაროთ. დერივატივებზეც, ოპციონებზე, ტრეიდინგზეც იგივეს გეტყვით, ძალიან რისკიანია. მაგრამ ჩვენ რასაც ვაკეთებთ? ამერიკული უმაღრესი კომპანიების აქციებს რო ყიდულობთ, ეს არის ძალიან მაგარი ბიზნესები, რომლებიც არის აქვთ ღირებულება, რომლებსაც აქვთ უმაღრესი ბიზნეს მოდელი და არიან ძალიან წარმატებული დღეს იქნებიან ხვალ და მომავალი 10 წელი უდიდესი ალბათობით ძალიან მაგარი. აი ეს არის განსხვავება. ის რისკები, რაც ბევრი აღიქოს, თუ იცი რას აკეთებ, თუ იცი რას ყიდულობ, თუ იცი რამდენ ხანს ყიდულობ, ან როგორ ამ ემოციური კონტროლი როგორ შეგიძლია, თუ იცი რა ღირებულებით ყიდულობ, თუ ბიზნესი გაანალიზებული გაქვს, კონკურენცია იცი, მენეჯმენტი, ეს ბევრად ამცირებს და ეს ბევრად დაბალი რისკია, ვიდრე ბევრს წარმოუდგენია გრძელვადიან პერსპექტივაში. ამიტომ იცოდეთ ზუსტად რას აკეთებთ. თუ მაგალითად ეჭვი გეპარებთ და გეშინიათ მაგალითად არ იცით რას ყიდულობთ, თუ ძალიან რთულია ამის შეფასება, ყველაფერი გაანალიზება ინდივიდუალური კომპანიების და პორტფელში წარმოიდგინეთ რამდენი კომპანია უნდა გქონდეთ, რამოდენიმე მაინც უნდა გქონდეთ, რომ თავი უფრო დაცულად და ზღურად. მე არ ვამბობ, რომ ძალიან დიდი დივერსიფიკაცია, ბევრი კომპანიების ყიდვა კარგია, ის რამოდენიმე რაღაც დონეზე მაინც გჭირდებათ. ერთი კომპანია ძალიან დიდი რისკია.
ერთი ფიქრობ. თუმცა შესაძლებელი არის კომპანიები, რომელიც მაგალითად არის რამოდენიმე კომპანია, რომელიც მე გამოვაკეთებდი ინვესტიციას და მომავალი 40 წელი არ ვიდარდები 30 წელი ამ კომპანიებს არის რამოდენიმე ესეთი. ბევრი არ არის, მაგრამ რამოდენიმე არსებობს ესეთი კომპანია. ეს ზუსტად ასეთი მსგავს კომპანიების აქციებს ვიდურობ საინვესტიციო კაპიტალში და უმაგრესი პორტფელი გვაქვს. თუ დაინტერესდებით ამ ვიდეოს დაბლა არის ჩემი საკონტაქტო მომწერეთ და აგიხსნით რა უმაგრესი ბიზნეს მოდელი გვაქვს, გრძელვადიანი, სუპერ. ეხლა წარმოიდგინეთ ჩვენი მოლოდინი არის 20% კონდეს წლიური და ფიქრობთ რომ 10% სტანდარტ პოა 500-ის ისტორიული შედეგია ამ ინდექსის, ამერიკული უმაგრესი ინდექსის, რასაც ინვესტორები ვერ ჯობნიან, აი ძალიან იშვიათად ჩვენ ამაზე უკეთესი შედეგი უნდა გქონდეს 8-9%-ზე და გრძელვადიანი პერიოდში მომავალ ბიზნეს ციკლებში ჩვენი საშუალო მოგებიანობა 20% და შესაძლოა მეტი. იმიტომ შესაძლებელია ამის გაკეთება თუ სწორი სტრატეგია ჩამოვაყალიბე, სწორ აქციებს შეარჩევ და იცი როგორ უნდა მიუდგე და როდის უნდა კონდეს სიძლიერე რომ ემოციებს არ აყვე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუ დაინტერესებით დამიკავშირეთ. უმაგრესი შესაძლებლობა ნამდვილად. გირჩევთ დროებით, კარგად ზანდებოდეთ.